უამრავი ხალხი რო ქუჩაში გამოიყვანა ამ ძალადობის წინააღმდეგი რო ვარ. რუსეთის შემოსვლა რომ მინდა, ჩემი შვილების და შვილიშვილების მომავლისთვის რომ ვიბრძვი, მე უკვე წარმავალია, ამათთვის მინდა ეს ყველაფერი. მეც კი მინდა მოგვესწრო, რა საკვირველია. 88 წლისა ვარ და არ ვიცი როგორ იქნება, რა იქნება. ბებიების ბაბუების შეკრება, ყველა შეკრებაზე დავდივარ, მაგრამ ეს განსაკუთრებულად გულამაჩუყებელია, რომ შემეხო მე პირადად ბებიები და ბაბუები. ვცდილობ, რომ ყველა იმაზე გამოვიდე აქციაზე. დედა 905 წელში დაბადებული, რომელსაც დიდი პედიატრი, 14 წლის დედაჩემის დღიურებს რო გადმოვიღებ, დაწერილი აქვს 21 წელი, აღწერილი აქვს თებერვალი, ბოლშევიკები შემოვიდნენ, წელი წერია ფელქრით ნაწერი, 14 წლის გოგონასი. ველურები შემოიჩიდნენ საქართველოს, ნუთუ ამათ უნდა დაუტოვოთ საქართველო, ნუთუ ამათ უნდა იბატონონ ჩემ სამშობლოზე და დიდი გამოსვლები ქონდა 14 წლის გოგონას. და 94 წლის ასაკში გარდაიცვალა და აი მე მაგ დღიურებითა ვარ სულ, პატრიოტული გულისკვეთებითა ვარ შვილო. იმედი მომეცა ძალიან, ახალგაზრდობის იმედი, ბრწყინვალე ახალგაზრდობა გვყავს, დიდი განათლებული, ფერადები, ლამაზები, კარგები, არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა გვყავს. აი იმის იმედი მაქვს, ამ იმედითა ვცოცხლობ, რამდენ ხანსაც ვიცოცხლებ, არ ვიცი.